კოცების ფერის ცვალება ტრამპის ამბავზე იყო ჩემთვის ეს ყველაზე საინტერესო ამბავი. ჩემი აზრით საბოლოო ჯამში მდგომარეობს, რომ კოცებს არ აქვთ კარგი სიგნალები ამერიკიდან. და რაღაცნაირად უნდათ რომ ამ ხალხს უთხრან, რომ ჩვენი პრობლემა კი არ არის ეს, ტრამპი გახდა თვითონ deep state. ტრამპს უკბინეს ვამპირებმა, deep state-მა ვამპირებმა უკბინეს ტრამპს. გადაასდეს და თვითონაც აქციეს deep state-ის წევრად. საღეჟი აწხიკეს და გადაეცა. ახლა ნახე, წინა პრეზიდენტს ხო იგივე უქნეს. ტრამპს იგივე უქნეს. სამყაროს ესენი მართავენ როგორც ჩანს და ჩვენ ვისი მედად ვართ. ანუ ვისი ერთი ადგილით მოძრაობთ რომ ამ ყველაფერს უპირისპირდებით. ხო და მე მგონი ეს არის თელი თემა რომ ჩვენ ვართ კოცები ერთად ტრამპი დაამარცხეს და ყველას უკბინეს, მაგრამ ჩვენ შორს ვართ, ანუ ჩვენ სხარტი ვართ, ეფექტურები ვართ. კარგად ერთადერთი პასუხი რომელიც ლოგიკური იქნებოდა ვისი მედად არიან კოცები იქნებოდა რომ პუტინის იმედად, იმიტომ რომ მომენტ მარტო პუტინს შეუძლია deep state დაუპირისპირდეს, ხო? ომია ებრძვის იგი აგი თუ ეგეც არ გაქვს, ეგ ზურგის თუ არ გაქვს, აბა არ ვიცი, მაშინ ბიზნესის იმედად deep state-ის წინააღმდეგ ძალიან რთული ამბავი იქნება. ხო, ნუ ყოველ შემთხვევაში ფაქტია, რომ აქამდე ანუ ქართულ ხალხს სრული სურათი წარმოადგენინოთ. ჩვენ იცით, რომ ოპოზიციას ვაკრიტიკებდით იმის გამო, რომ ტრამპს აგინებდნენ. და ამბობდნენ, რომ რაღაცა ჩვენ გაიმარჯვა რაღაცა ცუდმა ადამიანმა, ცუდმა ხაზმა და პლუს ვიღაცები შიშობდნენ, რომ კოცები რაღაცა კოცი რო ეგონათ გახსოვს ტრამპი და მასკი. კოცებას როტენდნენ რა შეიძლება ტრამპს და მასს არ დააბრალო, მაგრამ კოცებას როტენდნენ ჯერ ხო თვითონ რო შეხვდე და რო აუხსნა რომ საქართველოში მას აბრალებენ კოცობას, ანუ ხო ხდები რომ რა დონის რაღაცა იქნება და პუტინის კაცობას აბრალებდნენ ასევე რაღაცა და უცბად გაირკვა რომ არ ლაგდება ესე მარტივად. ხო წარმოგიდგენია რამდენი ინფორმაცია მიაწოდეს ამერიკელებს კოცებმა ჩვენს ძირფას ოპოზიციაზე, მთელ ამ ყველაფერზე. და საბოლოო ჯამში ბოლოს ისე მიდიან იმ პლასტიკას ატრიალებენ, რომ რავი, აი ტრამპი ჩაითრია deep state-მა და მოდი ფრთხილად ვიყოთ. ეს მესიჯები გამოუშვეს. ძალიან საინტერესოა რა პასუხი მოყვება ამას, მაგრამ ჩემი აზრით თეატრი აწიწყება. აქამდე იყო ეს რაღაცა, აი ხო ხდები ბილეთის რიგი რო იყო, აი ეგ იყო რა, აქ ბილეთის რიგში იდგა ხალხი, რომელიც სპექტაკლში რაღაცა მონაწილეობა უნდა და ასეთი, ისეთი და ეს იყო დმანისიდან ბოლნისამდე ფეხიციარული თუ რაღაცა, რაც იყო 100 კილომეტრიანი მარში. ხო და ახლა ყოველგვარი 100 კილომეტრიანი მარშების და რაღაცების გარეშე კოცები როგორც ყოველთვის თვითონ მუშაობენ საკუთარ თავს და თვითონ იწყებენ პრობლემებს. ნაცვადების წესი ეწინააღმდება დაედოთ რაღაცა და ვთქვათ რაღაცას ესეკნათ. გადადიან იმ ნარატივზე, რომ რავი, ტრამპიც deep state-მა გადაიბირა და შესაბამისად იქაც არაფერი იმედი ქართული ხალხისთვის არ არის, ჩვენ შეიძლება ჩავიკეტოთ, ჩოქბჯენში ჩავდგეთ და ისე ვებრძოლოთ deep state-ს. სარწმუნოებული ვარ, კარები ექნებოდა ტრამპისთვის რაღაცნაირად შეძლების დაგვარად ატალახებული ქართულ ცნებას იმის ახსნით, როგორ მისი მტრები არიან ოპოზიციაში, როგორ აგინებდნენ, როგორ მათზე უარესები არიან, როგორ აი ნაცები 9 წელი თურმე რა შვებოდნენ, დამპლები, სისხლიანი და აი მთელი ყველაფერი ეს, მაგრამ ამერიკელებზე ეგრე მარტივად არ ჭრის ის მეთოდი, რომელსაც ძალიან კარგად იყენებენ ხოლმე რუსები იმ საჩვენოდ, რომ ჩვენ კი ცუდები ვართ, მაგრამ ევროპა უარესია. კოცებიც ხომ აგიმაზე არიან, ჩვენ ცუდები ვართ, მაგრამ ნაცები უარესია და მათგან გიცავთ, თორე სინამდვილეში ჩვენ ანგელოზები კი არ ვართ ბატონო, ხო და როგორც ჩანს ამ მესიჯმა ვერ გაჭრა ამერიკელებზე კარგად და ჯერჯერობით რა სიგნალებიც მიიღეს, როგორც ჩანს ირიბა თუ პირდაპირ ჩვენ ეხლა ყველაფერზე ხო ინფორმაცია ვერ გვექნება, აგერ ჯერ მაკაბოჭორიშვილს შეხვდა ელჩი, მერე ეკონომიკის მინისტრი, რომელიც ვიცე-პრემიერიც არის თუ სწორად მახსოვს და რაღაცა კომუნიკაცია ალბათ ქონდა და როგორც ჩანს ვერ ლავეს, არ არის ისე კარგად სიტუაცია, როგორც ეგონათ არ ჭამეს ამერიკელებმა, რომ ნაცები ცუდები არიან, ამიტომ ესენი დარჩენეს ამ ამერიკელები ცოტა ხარ შემეძლო მთელ სქემას გაშიფრავენ. ან ფიზიკურად მთელ სქემას გაშიფრავენ, აქ მათ შორის აი ეს 4-5-9-25 როგორ იყო დაკავშირებული ამათთან. შემთხვევით ხარ მოხვედრილა მართლა გილაური იმ სიაში. თუ მართლა ამგვარად ამას სპეცსამსახურები უყურებს და ახლა ეს ბალანუტი აქ რაც იყო მოწყობილი, ჩვენთვის რო ცხადი იყო რა, ერთი შეხედვით, ხო წარმოგიდგენია ამერიკელებისთვის რამდენად ცხადი შეიძლება გახდეს. ახლა ერთი საკითხია, რომ მანამდე რაღაცა მოუქიზმის იმაში იყო და მთელი ეს ალღა მიდიოდა, მაგრამ მართლა რაღაცის გარკვევას მოინდომებდა. თან ახლა მგონია, რომ ისეთი ხალხი ვართ ჩვენ, რომ მართლა გავარკვევინებთ რაღაცას, იმდენ ტვინს შევჭამთ. იქ ხო ყველა იმაზე ბრიფინგზე ეკითხებოდნენ იმას. საბჭოთა პარტიის წარმოადგენელს. თითიმიცასია. ხო და გამოსწყვეს იმას რაღაცეები და რავი, ჩვენი პოზიცია ის არის, რომ ჩვენ საერთოდ არ გვიხარია ეს სიტუაცია, ჩვენ გვინდა რომ ამერიკელებთან ქვეყანა დალაგებული იყოს, ანუ რის იმედი, ამერიკის იმედი თუ არა გაქვს ამერიკელებთან თუ არ ხარ დალაგებული, ვაფშე რის იმედი უნდა ქონდეს სამყაროში. ეს არის მთელი პრობლემა.
მართლა პუტინს ეპრანჭები ესე იგი აქედან ამბობ რომ მე შენთვის ვემზადები რაღაცა მარტო შენ დაგნებდები იმიტომ რომ რავი სხვას ყველას deep state-ი მართავს აი დაახლოებით ამ ვარიანტისთვის ემზადები თორე სხვანაირად ის რომ არ დაალაგო ამერიკელებთან და იძახო რომ ტრამპი არასერიოზულად რა იძახო რომ თუნდაც ტრამპი გადაიბირა deep state-მა ნუ რავი ყველაფერი შეიძლება დააბრალო ხა ტრამპს მაგრამ რა ბრძოლებშია ყველა ხედავს იქ და მინიმუმ ის თქვი რომ ვერ გაიმარჯვა ბრძოლებშია რაღაცა იმასვე დანებდაო რა მოიძახი ანუ ამ განცხადებით ქართულმა ოცნებამ ტრამპს მესიჯი გაუგზავნა რომ შენ წინ ვინც იყავე და ვინც დაამარცხეო ზუსტად ისეთივე ჩმორიკი ხარო ვიღაცეებისო რა ბაიდენს შეადარეს თან ხო ანუ ტიპის მთელი გამოსვლების ნახევარი არის ხოლმე რომ აი ბაიდენის დროს რა ცუდი რამე ხდებოდა და ეხლა ამან როგორ კარგად გააკეთა ანუ მარტო მაგით პოზიციონირებს როგორც უკეთესი და ტიპს უთხრას რომ ბაიდენი მით როჟე ხარო რა ხო და ნუ შანსი აღარ არის მგონი ესენი რამეზე დაალაგდნენ ნახოთ ყოველ შემთხვევაში ყოველ შემთხვევაში ეს მიმართულება ხა ამერიკელებს მოდი შევაშინებთ ნამსხვრისა და მათრახის პოლიტიკა ყველასთან შეიძლება შენს მოსახლეობასთან შეიძლება აკეთო კიდე სხვა ვიღაცასთან შეიძლება აკეთო მაგრამ ამერიკელებთან აკეთო ნამსხვრისა და მათრახის პოლიტიკა მე მგონია და ერთ დღეს რა ვიღაც გამოვიდეს ქოც პოლიტიკოსი და რაღაც ტრამპს უწოდოს ბაიდენის მიერ რაღაცა და მე შენ გამოხვიდე ხო ბაიდენის ნაირო და მე შენ მიხვიდე და ამ პოზიციიდან დაიწყო დაალაგება ჩემი აზრით ზოგადად ძალიან რთული ამბავი იქნება. ოპოზიციური ნარატივი საერთოდ გათიშულია ოპოზიცია უბრალოდ ტრამპზე ხმას ვერ ამოიღებს ფიზიკურად. ამასაც კი არ იყენებენ, ანუ ხო წარმოიდგინე რომ შენ მოწინააღმდეგენ ამხელა შეცდომა დაუშვა თავარ პოტენციურ პარტნიორთან და ვისკენ იქნება ტრამპი, იმაზე უნდა იყოს ახლა ჩვენ შორის რაღაცა გარჩევა. და შენი მოწინააღმდეგე ესეთ იმას უშვებს ესეთ შეცდომას, ბაიდენს ადარებს deep state-ის ჩმორიო ეგო იძახის ტრამპზე და შენ ამ დროს რავი მართლა ფანჯარაში იყურები იმასავით. მურვანყრუსავით. აი მოკლედ ამათ იმედი არ უნდა გქონდეს კაც.